Oh my god! Давай! Ура! Чем карки? The banda. მოგესალმებით, დაგიბრუნდით ისევ ბოქსი ხო, кейსია? ხო, ბოქსი. ბოქს ოფერინგით, ხეს ვეცდებით, რომ დათრომ გული შეტევა არ მიიღოს და ისე დავაკეთოთ. და ნიკა, ნიკა ჩალუჯებული არ გავ, ანუ განახერთი რამდენი გვაქვს? ჩემი კაი, აი, ორი ბოქსი გვაქვს. ორი ბოქსი გვაქვს, ხალხო. ხეს რა თქმა უნდა, აქითაც გვაქვს. ოპა! ბოსი 11 big box. ჩემი კაი, ეს რაღაცა კაებს დავაგდებთ, დავაი. კაებს კი არა, უკაესებს. დავაი. პირველი. დავაი. ეს შეიძლება 20 ჩემო ძმაო, ეხა მიყვა. მედი ძმა. ასექს. დიდი არაფერი. პირველი არაფერი. მამა, მე მე. დავიდა მეორე. არა, შეგახს. ჩემია. 73 არაფერი. ძმაო, ისეთი განსაკუთრებული. ისეთი არაფერი ორი ბოქსი არ უნდა გავხდეს. ე. ო! ესეთი ეს პინი მე ხო აღებული მაგალ შუბში იყო უფასოდ რა ესეთი პინი და რო ბოქს გვაძლევს ახლა მეორე. ხო, დავიდი. დავაი ძმაო. უხმერც ბიცავარ ბრაულ ბოქსიდან. ვაი ბრაულ ბოქსიდან ბრა. სტარ პაუერი. უფრო ცოტა შანსი არის სტარ პაუერს. მედი ბრაულ ბოქსი გახსენი ერთიც. შემი კაი. ე, მე უნდა გამიხსნა ჩემს. ჩემი კაია, მედი გახსენი აი. არა, შენ გახსენი ესენი big box-ებს მეხსნი, ისა mega box-ებს. ა, big box მე. და სამი, ეხლა ყურე სამჯერ ახტეს. ყურე, ერთი. ორი. ო, ერთი რა, ორი. ორი და სამი. 193. მეგობრებო, არ გამწუდოს და აიქება არხის გამწერას არის გაქტურება და კიდე დავდებთ, გებიცები. მიდი, მიდი, big box. გახსნა. ოპა, გაწი ხელი, ბა, ვერ ხედა. არაფერი არ მოგვიყვარს. ფოსელი რეგრი კონდე. დავაი, მიდი. დავაი. ახლა ვერ ამასაც გავხსნა. არა, ბრავო, ამას მე ვხსნი. ერთი. უუ. ეს big box-ია? ო. შეიძლება? ერთი. ორი, სამი. მომეცი. ფალები დახვიჭე, მომეცი აგაფარო. გაჩერდი, მაზიყავი. ერთი ვახტეს. აა, თავს მოაპარებ. რამდენია? აბა თუ გამოიცნო. რაღაცა თქოს. ოპა! ოპა! ექსი! მოიცემე გავიწევი რამე ისეთი რომ დააგდოს რომ არ მომხდეს რამე. დავაი. ფუშენი რა, ფუშენი რა, წან დაიკარგე რა. არი რა. გამახსნევინა ყველა ყუთი. მიდი. არ მგონი. ფუშენ, რა ვიმე big box-ებმა არაფერი არ დაგვიგდო რა. big box-ებთან არაფერი მოგვიდა, ხო არ წინაზე? აი მე. მომე. ეს რა? ბაზბინი. ბაზბინი. მომაიცი. ფალობზე დაიფარეთ, თუ შეიძლება. მოემზადეთ. რამდენია? 4. 5-ია. დავიდა. მიდი თორე ჩახცებ და გაგდო და ხცებ და გაგდო მე გავიწევი მე გავიწევი მე გავიწევი მიდი ორა არის მა დიდი მიჩემში მე და ბრაულერს ამიდე ბრაულერი ამოვიდე მომემზადე თვალები დახჭე თვალები დავაფაროთ თარსი თვალები მაქვს თვალებს რომ ხუჭა ექვსი ვარდება რამდენია ჩემი კაი რამდენია 5 არა ბრატ 5 ექვსზე მეტია რამდენია არა 6 ექვსზე მეტია 7 არა მეტი აა გაცი მე ვხსნი ახლა მიგოს. არა მე. ე შეტი მოგოხსნა. რა თქმა უნდა, ორი ბოქსი ამოგიგდე ორივე ჯერ ძმა. არა გადი. დადექნე. აი შენ გახსენი. ეს ხوار დაგა. მიდი, არა, შენ გახსენი, მიდი და ამას ავაფარებ. და ჩვენ არცერთს გვეწოდინება, აუ ხუთია იქით ჩანს. აბა, ჩვენი ბაზის სკინი. შემოტრიალდი ძმა. ძოხლის. ძანდი იმენა. აი, პიმპაკი. პიმპაკი. მე გამახსნები პიმპაკი ძერს რაღაცას დაგიგდებ. აუ, ეგრევე რა მე როდ გაიხსნა ძმა. კაი, ესეც ერთი წუთი. ბიჭო, არ გახსნა. 11 გვაქვს. კაი, ხო მე დაგიმგვალო. მომე წამსნი. 5 წუთი. 4 უნდა გასხნა. 3? 4 გასხნა. კაი, ერთი რამე თუ დავაგდე 5 წუთი. აი რა. ორი კლიკი ამოდის, რა უნდა დააგდო. ძლივს სამი. ა ეს ბრაულ ბოქსებია? ბიგია დებილო.
А, ხო, big box-ი აქვს რა. Э, браво. А, мега гего რა. Гэ, კერგი. Да, 6 კლი. Меди. Мне лар гагебуде. Санам გავხსნ და ლაიქეთ თუ გამოიწერეთ არხი გავუქთებთ ზოზღილო. Да, я уже тебе гопнис. Хо. Меди, чем пехеви? 82. Big box-ი არაფერს кисрулობს. Ормозда 10 და 2 კლიკი. 3-ით არა მოდი. ხო, მე უნდა გამახსნები და ჩემო ზმაო. Oh my god, დავაი. შენ გაარტყი. ვიდი? სტარფაველი. მეორე, ხო, სტარფაველი. მეორე ბრავლერია. იე! კრიფი! ეს ახალია? ხო. შენი ორკლიკზე ბრატ. ბოს მეხსნი. 57. მომე? ხო. მომიზადე? თავი დახუჭე? არა. დახუჭე. ვიდი. არა. ამდენ ზეის. ამინდა პრობლემი მაინც დავაგდე. ა ეხა ხელი გავს, ხელი გავს. ამ გრიფი მან ახსად არის. ეს არის. ა ერთ წამ ხელი გავ, ერთ წამ, ერთ წამ. რა შეიძლება ესე? წინა ვიდეოში ვიდეოს რომ მოვჭით, აი სკინი ვიყიდე 59 ჯიმას. ნახე აბა როგორია ძმა. არა და 150 ღერს. გიუცამ, მეგობრებო. დღეისთვის სულ ეს იყო, არა გავწეს. დაალაიქება არხის გამოწერა და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს, სადაც დათუნა გრიფს გატესტავს ჩემთან ერთად. აბარა, აბარა, აბარა. ბაი.